ბატონო დავით, თქვენ არ იცოდით და ამიტომ უხერხულ ასე ამბობთ ყოველ შემთხვევაში და უხერხულობა არ გიგრძნიათ, მაგრამ რამდენი წლის იყავით მაშინ? ეხლა ვარ, ალბათ 32-ის. ანუ პატარა ბიჭი, ბოდიშს ვიხდი ამ გამოთქმისთვის არ იყავით. არა, რა თქმა უნდა. 32 წლის კაცს ეჭვი მაინც არ შეგეპარათ, რომ ციხეში მყოფ ადამიანთან გაგზავნიან, ამას სხვა სიტყვა არ ქვია. გიხდიან ამაში $2000. შეიძლება 1000 იყო. შეიძლება 1000 მით უარესი და თქვენ მიდიხართ გაჭირვებაში მყოფ ადამიანთან. პატიმარი, რომელსაც ბორკილები ადევს და თავისუფლება აქვს აღკვეთილი, სულ რო ფუფუნებაში ამყოფო, მას ქართულ ენაზე გაჭირვებული ადამიანი ქვია. პლუს იმას ვერ იტყვით სისხლის სამართლის ადვოკატი, რომ თქვენ არ იცოდით ნაციონალური მოძრაობის დროს ციხეში რა ხდებოდა. ამას ვერ იტყვით და იმედი მაქვს არ იტყვით. მიდიხართ ასეთი ხელისუფლების პირობებში სისხლის სამართლის ადვოკატი ციხეში, ხვდებით პატიმარს და ესაუბრებით ისეთი წილის გადაცემაზე, რომელიც რამდენიმე მილიონი ლარი ღირს. ეჭვი მაინც არ შეგეპარათ, რომ რაღაცა სიბინძურესთან გქონდათ საქმე? კალკუნთია, მე იმ ხარისხით რომ შემბაროდა ეჭვი, ასე ვთქვათ, აუცილებლად თუ არს ვიტყოდი. უბრალოდ მაგრამ მცირე ხარისხით შეგეპარათ. ყოველ შემთხვევაში მე ჩავთვალე, რომ ბატონ ბესოს იმ მომენტში სურდა მინდობილობის გაცემა და ეს მისი ნამდვილი ნება იყო. მე ასე ჩავთვალე. არ უთქვამს რაიმე ისეთი, რაც და ხომ არ გაგიჩნდათ ეჭვი, რომ შეიძლება იმიტომ სურდა, რომ უფრო უკეთესი გამოსავალი იყოს იმ დროს იმ პირობებში მისთვის. აი, თავიდან ეგეთი ეჭვი არ გამჩენია. აბა როდის გაგიჩნდათ? აი, შემდეგ, როდესაც მეტი ინფორმაცია მივიღე ამ საქმესთან დაკავშირებით. კი ბატონო, თქვენ ათვიცნობიერებთ დღეს უკვე 50 წელს მიღწეული კაცი ხართ, ხო? რომ თქვენ ძალიან ბინძურ საქმეში გამოგიყენეს და გაგაუბედურებინეს ძალიან ბევრი ადამიანი. მე უშუალოდ ბატონი ბესოსთვის მე ვფიქრობ, რომ არაფერი დამიშავებია, მაგრამ რა თქმა უნდა განვიცდი მძიმე სიტუაციას, ის რაც მოხდა შემდეგ, საერთოდ კვლელობით დასრულდა, ხო, ეხლა არ ვიცი ეს როგორ დასრულდა ეს გამოძიება, ეხლა მიმდინარეა თუ რაღაცა, მაგრამ რა თქმა უნდა ამ სიტუაციას განვიცდი. ბოლოდ რა არის ჩემი ალექსანდრე ფირცხალაიშვილმა და კოლეგებმა ჩემმა იციან ჩემი რეპუტაციის შესახებ. ამიტომ მე ამ რეპუტაციას რისკზე არ შევაგდებდი. მე რომ თავიდან სწორად გამეანალიზებინა აი ეს სიტუაცია. უბრალოდ ის ფაქტები, რასთან დაკავშირებითაც მე მქონდა შეხება, აი ესეთი დასკვნის გაკეთების საშუალებას არ მაძლევდა.